ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს პრეზიდენტი, თავდაცვის ძალების უმაღლესი მთავარსარდალი, ბატონი მიხეილ ყაველაშვილი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ბატონი ირაკლი კობახიძე, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონი შალვა პაპუაშვილი, ქალაქ თბილისის მერი, ბატონი კახა კალაძე, საქართველოს თავდაცვის მინისტრი, ბატონი ირაკლი ჩიქოვანი, საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაური, გენერალ-ლეიტენანტი გიორგი მათიაშვილი. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს პრეზიდენტი, თავდაცვის ძალების უმაღლესი მთავარსარდალი, ბატონი მიხეილ ყაველაშვილი, საქართველოს პრემიერ-მინისტრი, ბატონი ირაკლი კობახიძე, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონი შალვა პაპუაშვილი, ქალაქ თბილისის მერი, ბატონი კახა კალაძე, საქართველოს თავდაცვის მინისტრი, ბატონი ირაკლი ჩიქოვანი, საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაური, გენერალ-ლეიტენანტი გიორგი მათიაშვილი. ბატონო პრეზიდენტო, თავდაცვის ძალების უმაღლესო მთავარსარდალო, პირადი შემადგენლობა თავდაცვის ძალების 35 წლის საზეიმო ღონისძიებაზე დაწყობილია. თავდაცვის ძალების მეთაურის მოადგილე გენერალური შტაბის უფროსი გენერალ-მაიორი ტატუნაშვილი. გამარჯობა ბატონებო. თავისუფლად. თავისუფლად. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს თავდაცვის ძალების დღისადმი მიძღვნილ საზეიმო ღონისძიებას გახსნილად ვაცხადებ.. ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს სახელმწიფო დროშა. საქართველოს თავდაცვის ძალების დროშა. აღლუმო, სმენა! სწორება დროშაზე! ნაბიჯი, იერ! ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოს სახელმწიფო ჰიმნი. ჩემი ხალხია სამშობლო სახადე მთელი ქვეყანა განათებული მთავარი წინაპარია მექანა თავისუფლება დღეს ჩვენი მამალ სულებს დიდება სისხლის ვარსკვლავია მოდის ამოდის და ზღვას შუა დადიდება თავისუფლებას, თავისუფლებას დიდება. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლის დროს და სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპულთა ხსოვნას. გმადლობთ. ქალბატონებო და ბატონებო, წარმოგიდგენთ თავდაცვის ძალების მოკლე ისტორიას. საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენასთან ერთად ქართული ჯარის ჩამოყალიბების მიზნით მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. 1991 წლის 30 აპრილს სავალდებულო სამხედრო სამსახურში წვევამდელები პირველად მიიღეს, რის საფუძველზეც ეს თარიღი საქართველოს თავდაცვის ძალების დღედ აღინიშნება. თავდაცვის ძალების მთავარი მიზანია საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის დაცვა და საერთაშორისო ვალდებულებათა შესრულება. შექმნის დღიდან თავდაცვის ძალები ყველა ომსა და ბრძოლაში ღირსეულად იცავდა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და თავისუფლებას. სამაჩაბლო აფხაზეთის კონფლიქტის დროს 1991-1993 წლებში, რუსეთ-საქართველოს ომი 2008 წელს, საქართველოს სამხედრო მოსამსახურეები პარტნიორების მხარდამხარ იბრძოდნენ გლობალური მშვიდობისა და უსაფრთხოებისათვის საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში. კოსოვოში 1999-2008 წლებში კოსოვოს ძალები, ერაყში 2003-2008 წლებში მრავალეროვნული ძალები, ავღანეთში 2004-2014 წლებში საერთაშორისო უსაფრთხოების მხარდაჭერის ძალები, 2015-2018 წლებში გაეროს მხარდაჭერის მისია, 2015-2021 წლებში მტკიცე მხარდაჭერის მისია. ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში 2014-2015 წლებში ევროკავშირის ძალები, 2015-2016 წლებში ევროკავშირის სამხედრო მრჩეველთა მისია, 2017-2023 წლებში ევროკავშირის საწვრთნელი მისია, მალის რესპუბლიკაში 2016-2023 წლებში ევროკავშირის საწვრთნელი მისია. საქართველოს თავდაცვის ძალებმა ინსტიტუციური განვითარების მნიშვნელოვანი გზა გაიარეს და დღეისათვის მის შემადგენლობაშია თავდაცვის ძალების გენერალური შტაბი, აღმოსავლეთის სარდლობა, დასავლეთის სარდლობა, ლოჯისტიკის სარდლობა, წვრთნებისა და სამხედრო განათლების სარდლობა, ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობა, სამხედრო დაზვერვის დეპარტამენტი, სამხედრო პოლიციის დეპარტამენტი, ეროვნული გვარდია, სპეციალური ოპერაციების სარდლობა, აგრეთვე დავით აღმაშენებლის სახელობის ეროვნული თავდაცვის აკადემია, გენერალ გიორგი კვინიტაძის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმი და სამხედრო გაწვევისა და რეკრუტირების ეროვნული სააგენტო. რა თქმა უნდა, თავდაცვის ძალები განაგრძობს გაძლიერებას. დღეს ჩვენი ქვეყნის დამცველთა რიგებს წვევანდელთა ახალი ნაკადი შეუერთდა, რომლებიც საზეიმოდ დადებენ ფიცს. ვიწყებთ ფიცის დადების საზეიმო ცერემონიალს. აღლუმო სმენა! სამხედრო ფიცის დადებას შეუდექნი. მე საქართველოს მოქალაქე! მე საქართველოს მოქალაქე! ჩემ რა სამხედრო სამსახურში! ჩემ რა სამხედრო სამსახურში! ფიცო! მინათლად მოვიხადო ჩემი მხედრული ვალი საქართველოს წინაშე! მინათლად მოვიხადო ჩემი მხედრული ვალი საქართველოს წინაშე! ფიცო! ფიცო! კეთილსინდისიერად შევისწავლო სამხედრო საქმე! კეთილსინდისიერად შევისწავლო სამხედრო საქმე! ღირსეულად განვაგრძო წინაპართა მხედრული ტრადიციები! ღირსეულად განვაგრძო წინაპართა მხედრული ტრადიციები! ფიცო! ფიცო! მტკიცედ დავიცვა სამხედრო დისციპლინა! მტკიცედ დავიცვა სამხედრო დისციპლინა! როგორც სახელმწიფოს ძლიერების საფუძველთა საფუძველი! როგორც სახელმწიფოს ძლიერების საფუძველთა საფუძველი! ფიცო! ფიცო! შევინახო მონდობილი სამხედრო საიდუმლოება! შევინახო მონდობილი სამხედრო საიდუმლოება! შევასრულო სამხედრო წესდების ყველა მოთხოვნა! შევასრულო სამხედრო წესდების ყველა მოთხოვნა! და მეთაურის ბრძანება! და მეთაურის ბრძანება! ფიცო! ფიცო! მტკიცედ დავდგე საქართველოს სადარაჯოზე! მტკიცედ დავდგე საქართველოს სადარაჯოზე! და სიცოცხლის უკანასკნელ წუთამდე! და სიცოცხლის უკანასკნელ წუთამდე! ვიბრძოლო მტერზე გამარჯვებისათვის! ვიბრძოლო მტერზე გამარჯვებისათვის! თუ ამ ფიცს გავტეხ! თუ ამ ფიცს გავტეხ! პასუხისმგებელი ვიქნები ღვთისა და ქვეყნის წინაშე! პასუხისმგებელი ვიქნები ღვთისა და ქვეყნის წინაშე! მფარავდეს ღმერთი! მფარავდეს ღმერთი! ბატონო პრეზიდენტო, თავდაცვის ძალების უმაღლესო მთავარსარდალო, თავდაცვის ძალების ორმა ქვეითმა ბატალიონმა სამხედრო ფიცი დადო გენერალ-მაიორი ტატუნაშვილი. ბატონებო, გილოცავთ სამხედრო ფიცის დადებას. მესახურები საქართველოს! თავისუფლად. თავისუფლად! ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს პრეზიდენტს, ბატონ მიხეილ ყაველაშვილს. მოგესალმებით ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, მივესალმები ქალაქ თბილისის მერს, თავდაცვის მინისტრს, თავდაცვის ძალების მეთაურს, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებს, მოგესალმებით პატივცემულო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო, რიგითებო, ძვირფასო დამსწრე საზოგადოებო. 30 აპრილი საქართველოს თავდაცვის ძალების დღე ჩვენი სახელმწიფოსთვის განსაკუთრებული თარიღია. ეს არის დღე, როდესაც უდიდესი პატივითა და მადლიერებით მივმართავთ იმ პატრიოტებს, რომლებიც ყოველდღიურად ღირსეულად მსახურობენ და საკუთარი სიცოცხლის ფასად იცავენ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს, მშვიდობასა და უსაფრთხოებას. საქართველოს თავდაცვის ძალების დღე არა მხოლოდ სამხედროების პროფესიული დღესასწაული, არამედ მთელი საზოგადოების ერთიანობის, სახელმწიფოებრივი პასუხისმგებლობისა და ეროვნული თვითშეგნების გამოხატულებაა. ქართველი ხალხის ისტორია თავისუფლებისთვის ბრძოლის ისტორიაა. სიამაყით შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ საუკუნეების განმავლობაში ჩვენი წინაპრები დაუღალავად იბრძოდნენ საკუთარი იდენტობის, სარწმუნოებისა და მიწა-წყლის დასაცავად. სწორედ ამ უწყვეტმა პრინციპულმა ბრძოლამ ჩამოაყალიბა ჩვენი ეროვნული ხასიათი და ის შინაგანი ძალა, რომელმაც ჩვენს ქვეყანას არაერთი ისტორიული განსაცდელი გადაატანინა. ჩვენთვის, ქართველებისთვის, სამხედრო სამსახური მხოლოდ პროფესია არ არის, ეს არის ღრმა ტრადიციის გაგრძელება, რომელიც თაობიდან თაობას გადაეცემა. ტრადიციის, რომელიც ერთ მთლიანობად კრავს წარსულს, აწმყოსა და მომავალს და ჩვენი ეროვნული ერთობის ერთ-ერთ მთავარ საყრდენს წარმოადგენს. დღეს სწორედ თქვენ ხართ ის ძალა, რომელიც ყოველ წამს მზადაა დაიცვას სახელმწიფოსა და მოქალაქეების უსაფრთხოება. თქვენი ერთგულება და სიმტკიცე ქართველი ხალხისგან გამორჩეულ სიყვარულს იმსახურებს. განსაკუთრებული მადლობა ეკუთვნის სამხედროების ოჯახებს, ადამიანებს, რომლებიც უდიდესი მოთმინებით, თანადგომითა და სულიერი სიმტკიცით იზიარებენ ღირსეული, თუმცა რთული მსახურების ტვირთს. მოგეხსენებათ, თანამედროვე უსაფრთხოების გარემო სწრაფად იცვლება და სახელმწიფოსგან მუდმივ სიფხიზლეს, გაძლიერებასა და განვითარებას მოითხოვს, მით უფრო მსოფლიოში დღეს არსებული გამოწვევების გათვალისწინებით. სწორედ ამიტომ საქართველოს თავდაცვის ძალების გაძლიერება ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. თქვენი სათანადო მხარდაჭერა, პროფესიული განვითარება და თავდაცვის უნარიანობის გამტკიცება პირდაპირ განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებას, სტაბილურობასა და იმ მომავალს, რომელსაც ერთად ვაშენებთ. უდიდესი პატივისცემითა და მოკრძალებით მინდა გავიხსენო ჩვენი დაღუპული გმირები, რომლებმაც სამშობლოს თავისუფლებასა და ღირსებაზე ყველაზე ძვირფასი საკუთარი სიცოცხლე შესწირეს. ქედს ვიხრი ჩვენი გმირების ხსოვნის წინაშე. მათი სახელი სამუდამოდ დარჩება ჩვენი ხალხის მეხსიერებაში, როგორც თავგანწირვის, უდრეკობისა და სამშობლოსადმი უანგარო სიყვარულის მაგალითი. მსურს საქართველოს თავდაცვის ძალების დღე მიულოცო ახალგაზრდებს, რომლებმაც დღეს სამხედრო ფიცი დადეს. დღეიდან თქვენ იღებთ განსაკუთრებულ პასუხისმგებლობას, არა მხოლოდ საკუთარი თავის, არამედ სამშობლოს წინაშე. სამხედრო ფიცის დადებით თქვენ იმ უწყვეტი ჯაჭვის ნაწილი ხდებით, რომელიც საუკუნეების მანძილზე აკავშირებდა და აერთიანებდა ქართველ პატრიოტთა თაობებს. საქართველოს თავდაცვის ძალების 35 წლის იუბილე განსაკუთრებით მინდა მიულოცო ჩვენს საამაყო ვეტერანებს, ადამიანებს, რომლებმაც საკუთარი გამოცდილებით, სიმამაცითა და თავდადებით საფუძველი ჩაუყარეს თანამედროვე ქართულ ჯარს. თქვენი ღვაწლი ცოცხალი მაგალითია დღევანდელი და მომავალი თაობებისთვის. თქვენი პატრიოტიზმი, ერთგულება, თავგანწირვა და პროფესიონალიზმი შთაგონების წყაროა მათთვის, ვინც დღეს ამ საპასუხისმგებლო გზას აგრძელებს. დასასრულს, ყველა ქართველ სამხედროს კიდევ ერთხელ გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს. ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს მფარველი. ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ბატონ ირაკლი კობახიძეს. მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო დედაქალაქის მერო, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, მოგესალმებით გენერლებს, ოფიცრებს, სერჟანტებს, კაპრალებს, მოგესალმებით 8 წვიმამდელს, რომლებმაც დღეს საზეიმოდ დადეთ სამშობლოს ერთგულების ფიცი. დღეს ჩვენი ქვეყნისთვის გამორჩეული თარიღია. 35 წლის წინ, 1991 წლის 30 აპრილს დამოუკიდებლობის აღდგენასთან ერთად პირველი წვიმამდელების მიღებით საფუძველი ჩაეყარა ჩვენს თანამედროვე თავდაცვის ძალებს. მას შემდეგ ეს დღე ქართული მხედრული სულისკვეთებისა და სახელმწიფოებრივი სიმტკიცის სიმბოლოდ იქცა. ჩვენი ჯარი ყოველთვის იყო და რჩება საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის უმთავრეს გარანტად. შექმნის დღიდან თავდაცვის ძალები ყველა ბრძოლაში ღირსეულად იცავდა სამშობლოს თავისუფლებას. ამასთანავე, ქართველი სამხედროები პარტნიორების მხარდამხარ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში თავდადებით იბრძოდნენ გლობალური მშვიდობისა და უსაფრთხოებისათვის. თქვენი პროფესიონალიზმითა და სიმამაცით უმაღლესი საერთაშორისო აღიარება და ჩვენი პარტნიორების უდიდესი ნდობა მოიპოვეთ. დღეს ჩვენ გულისტკივილითა და უდიდესი პატივისცემით ვიხსენებთ სამშობლოსათვის დაცემულ გმირებს. ქედს ვიხრი მათი ხსოვნის წინაშე, ვინც საქართველოს ერთიანობისა და მსოფლიოში მშვიდობისთვის ყველაზე ძვირფასი საკუთარი სიცოცხლე გაიყო. მათი თავდადება. ჩვენი ქვეყნის ისტორიის განუყოფელი და მარადიული ნაწილია. დღეს ჩვენი თავდაცვის ძალები ინსტიტუციურად ისეთი ძლიერია, როგორც არასდროს. ჩვენ გვაქვს უმაღლესი თანამედროვე სტანდარტების გენერალური შტაბი, რეგიონული სარდლობები და სპეციალური დანაყოფები. ჩვენს უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტს სამხედრო განათლებასა და მომავალი თაობების აღზრდას კი მაღალ პროფესიულ დონეზე ემსახურება ეროვნული თავდაცვის აკადემია და კადეტთა სამხედრო ლიცეუმი. დღეს, როდესაც მსოფლიო და ჩვენი რეგიონი არაერთი რთული გამოწვევის წინაშე დგას, ჩვენი ხელისუფლება განაგრძობს მშვიდობის თანმიმდევრულ პოლიტიკას. მშვიდობა ქვეყნის გაერთიანებისა და განვითარების საფუძველია. ამავდროულად, ქართული ჯარი ყოველთვის მზად არის დაიცვას ჩვენი მიწა-წყალი და ჩვენი ხალხის უსაფრთხოება. თქვენი სიმტკიცისა და პროფესიონალიზმის იმედი მუდამ აქვს ჩვენს სახელმწიფოს. ძვირფასო წვევამდელებო, თქვენ მიერ დღეს დადებული ფიცი არის იმ დიდი პასუხისმგებლობის დასტური, რომელიც ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისა და სტაბილურობის დაცვისთვის იკისრეთ. მჯერა, თქვენი სამსახური გახდება იმ ურყევი მშვიდობის საფუძველი, რომელიც აუცილებელია ჩვენი სახელმწიფოს წინსვლისა და ჩვენი თითოეული მოქალაქის კეთილდღეობისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ თავდაცვის ძალების დღეს და 35 წლის იუბილეს. ღმერთი ფარავდეს ჩვენს ქვეყანას, ღმერთი ფარავდეს თითოეულ თქვენგანს. დიდი მადლობა. ქალბატონებო და ბატონებო, სიტყვა ეძლევა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ შალვა პაპუაშვილს. ბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო დედაქალაქის მერო, ბატონო თავდაცვის მინისტრო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, მთავრობისა და პარლამენტის წევრებო, პატივცემულო სამხედრო მოსამსახურეებო, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს ჩვენ აღვნიშნავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს. დღეს, რომელიც სიმბოლურად აერთიანებს ჩვენს ისტორიულ მეხსიერებას, ეროვნული ღირსების განცდას და მომავალზე პასუხისმგებლობას. ეს დღე არის პატივისცემა იმ ადამიანების მიმართ, ვინც საკუთარი სიცოცხლის ფასად იცავს ქვეყნის თავისუფლებას, დამოუკიდებლობას და სუვერენიტეტს. საქართველოს ისტორია სავსეა გმირობის მაგალითებით. ჩვენი ერი საუკუნეების განმავლობაში იდგა ბრძოლის წინა ხაზზე, არა მხოლოდ საკუთარი მიწისა და რწმენის დასაცავად, არამედ ღირსების, იდენტობისა და თავისუფლების შესანარჩუნებლად. ეს ტრადიცია დღესაც გრძელდება თანამედროვე ქართული ჯარის სახით, რომელიც ერთგულად ემსახურება სახელმწიფოს და ხალხს. თუმცა ჩვენი ძალა მხოლოდ იარაღში არ არის. ჩვენი მთავარი ძალა არის გონივრულ პოლიტიკაში, ერთიანობაში, მშვიდობის შენარჩუნების უნარში. ძლიერი სახელმწიფო იქმნება არა მხოლოდ ძლიერი ჯარით, არამედ სწორი, პასუხისმგებლიანი პოლიტიკით, რომელიც წინასწარ ხედავს საფრთხეებს, ამყარებს პარტნიორობას, აძლიერებს ინსტიტუტებს და ქმნის უსაფრთხო გარემოს თითოეული მოქალაქისთვის. მშვიდობა არ არის შემთხვევითობა, მშვიდობა არის შედეგი. ეს არის წინასწარ გათვლილი პოლიტიკის, ძლიერი ინსტიტუციების, სანდო პარტნიორობის და ეროვნული ინტერესების შეუვალი დაცვის შედეგი. სწორედ ასეთ პირობებში იძენს თავდაცვის ძალები თავის სრულ მნიშვნელობას. ისინი არა მხოლოდ იცავენ ქვეყანას, არამედ არიან მშვიდობის გარანტი, მყარი ზურგი, რომელიც თავდაცვის ძალების სახით გააჩნია სახელმწიფოს, მოქნილს ხდის ხელისუფლების სამშვიდობო პოლიტიკის ნაბიჯებს. საქართველოს თავდაცვის ძალები დღეს არის თანამედროვე, პროფესიონალური და განვითარებისკენ მიმართული ინსტიტუტი. ჩვენ სამხედროებს საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის დიდი გამოცდილება აქვთ და ამავდროულად ყოველდღიურად იცავენ ჩვენს მიწას. ეს არის დიდი პასუხისმგებლობა და ამავე დროს დიდი პატივი. დღეს ჩვენ აღვნიშნავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დაარსების 35 წლის იუბილეს. გზას, რომელიც დაიწყო 1991 წლის 30 აპრილს პირველი გაწვევითა და სამხედრო ფიცით და გადაიქცა ძლიერ, პროფესიონალურ და ღირსეულ ძალად, რომელიც დღეს იცავს ჩვენი სახელმწიფოს სუვერენიტეტსა და თავისუფლებას. დღევანდელი თარიღი კიდევ უფრო ღრმა მნიშვნელობას იძენს, რადგან ჩვენ აღვნიშნავთ საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მოვლენას. 1700 წელს მას შემდეგ, რაც ქრისტიანობა გამოცხადდა სახელმწიფო რელიგიად. ეს იყო მოვლენა, რომელმაც განსაზღვრა ჩვენი ერის სულიერი იდენტობა, მისი კულტურა, ფასეულობები და ისტორიული გზა. ქრისტიანულმა რწმენამ გვასწავლა ერთობა, თავგანწირვა, სიმტკიცე და მოყვასის სიყვარული. ის ფასეულობები, რომლებიც დღემდე ცოცხლობს ქართულ ჯარში. სწორედ ამ სულიერ საფუძველზე დგას ჩვენი მებრძოლის გმირული სულისკვეთება. რწმენა, რომ სამშობლოს დაცვა არის არა მხოლოდ მოვალეობა, არამედ მაღალი ზნეობრივი აქტი. მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო დღევანდელ დღეს სამხედროების ოჯახებს. თქვენი სიმტკიცე და მხარდაჭერა არის ის უხილავი საყრდენი, რომელზეც დგას ჩვენი არმია. დღეს ჩვენ ასევე ვიხსენებთ იმ გმირებს, რომლებმაც თავი გაწირეს საქართველოსთვის. მათი თავგანწირვა არის მარადიული მაგალითი იმისა, თუ რას ნიშნავს სამშობლოს სიყვარული. მათი ხსოვნა გვავალდებულებს ვიყოთ ღირსეული, გავუფრთხილდეთ თავისუფლებას და გავაგრძელოთ დაწყებული საქმე. ქალბატონებო და ბატონებო, თავდაცვის ძალები არის საქართველოს სიმტკიცის, ერთიანობისა და მომავლის რწმენის სიმბოლო. თქვენი სამსახური გვახსენებს, რომ თავისუფლება არ არის მოცემულობა, ის ყოველდღიური ბრძოლის, შრომისა და მზადყოფნის შედეგია. ჩვენი ვალია ეს ბრძოლა იყოს გააზრებული, ერთიანი და შეუვალი. გილოცავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დღეს, დიდება ქართველ მებრძოლებს, დიდება საქართველოს. სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის მინისტრს, ბატონ ირაკლი ჩიქოვანს. ბატონო პრეზიდენტო, თავდაცვის ძალების უმაღლესო მთავარსარდალო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარეო, ბატონო თბილისის მერო, ბატონო თავდაცვის ძალების მეთაურო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო და რიგითებო, პატივცემულო სტუმრებო. დღეს განსაკუთრებული დღეა ყველა ჩვენგანისთვის, თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის. საქართველოს თავდაცვის ძალების შექმნიდან 35 წელი შესრულდა. როდესაც განვლილ წლებს გადავხედავთ, ნათლად ჩანს, რომ ეს გზა მარტივი არ ყოფილა. იგი სავსე იყო წარმატებებით და ასევე გამოწვევებით. ქართული ჯარი ანარეკლია ჩვენი ქვეყნის ისტორიის. ის საუკუნეების მანძილზე საქართველოს სიმტკიცის, სუვერენიტეტისა და ეროვნული ღირსების სიმბოლოდ ჩამოყალიბდა. ქართველი მებრძოლი, რომელიც მუდამ თავგანწირვით იცავდა სამ ძირითად საუნჯეს: მამულს, ენას და სარწმუნოებას, ჩვენი ერის ისტორიისა და იდენტობის განუყოფელ ნაწილად იქცა. სულ ცოტა ხნის წინ თავდაცვის ძალებმა მთელ ქართველ ერთან ერთად უდიდესი პატივითა და სიყვარულით გააცილა უკანასკნელ გზაზე ჩვენი დიდი პატრიარქი და სულიერი მამა ილია მეორე, რომელიც მუდამ ავლენდა ზრუნვას ჯარზე და მის სულიერ სიმტკიცეზე. მინდა განსაკუთრებული პატივისცემა გამოვხატო თითოეული თქვენგანის მიმართ და მადლობა გადაგიხადოთ ამ ღირსეული სამსახურისთვის. ქართველი ჯარისკაცის გმირობამ, სამშობლოს ერთგულებამ, თავგანწირვამ და შეუპოვარმა სულმა თავდაცვის ძალების ისტორია ყველასათვის მოწიწებისა და პატივისცემის მაგალითად აქცია. ჯარისკაცობა რჩეულთა საქმეა. ჯარისკაცის პროფესია კი საამაყო და ამავდროულად საპასუხისმგებლო ცხოვრებისეული არჩევანი. ქართული ჯარი ყოველთვის იდგა იქ, სადაც სამშობლოს სჭირდებოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა თუ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლაში, თუ ეს იქნებოდა საერთაშორისო მისიებში. მისიებში, სადაც ყოველთვის წარმოჩინდა როგორც ღირსეული და მტკიცე პარტნიორი. ამიტომაც თავდაცვის ძალები დღეს ჩვენი საზოგადოების მხრიდან აღიარებულია როგორც ერთ-ერთი ყველაზე სანდო და საიმედო სახელმწიფო ინსტიტუტი. დღევანდელ დღეს პირველ რიგში უნდა გავიხსენოთ ყველა ის გმირი, ვინც თავი შესწირა და სიცოცხლის ფასად დაიცვა ჩვენი სამშობლო. ქედს ვიხრი თითოეული მათგანის ხსოვნის წინაშე, განსაკუთრებული პატივისცემა მათ ოჯახებს. დღევანდელი იუბილე მინდა მიულოცო იმ სამხედრო მოსამსახურეებს, რომლებიც ქართული ჯარის შექმნის სათავეებთან იდგნენ და დღემდე ერთგულად ემსახურებიან ქვეყანას. ქართული ჯარი დღესაც ჩვენი ვეტერანების მაგალითებს ეფუძნება. თითოეული მათგანის სამშობლოს ღირსეული სამსახური კი გზას უკვალავს ახალ თაობას. ჩვენი ჯარის განსაკუთრებულად პატივსაცემი ნაწილია გაუტეხელი და დაუმარცხებელი დაჭრილ-დაშავებული მებრძოლები, რომლებიც სიმტკიცის, ნებისყოფის და ღირსების ცოცხალი სიმბოლოები არიან. ქართული ჯარის 35 წლის იუბილეს ვულოცავ თითოეულ ჯარისკაცს. ვულოცავ ჩვენი ჯარის საყრდენს, ჩვენს სერჟანტებს, რომლებიც უზრუნველყოფენ თავდაცვის ძალების დისციპლინასა და მებრძოლ სულს. ჩვენს ოფიცრებს, რომლებიც ძლიერი ლიდერობით ქმნიან ნდობას და პირველები იღებენ პასუხისმგებლობას. და რა თქმა უნდა, თავდაცვის ძალების იუბილეს ვულოცავ ჩვენი მომავლის იმედს, ახალგაზრდა იუნკერებს, კადეტებს, წვევანდელებს და ასევე სამოქალაქო პერსონალს, ყველას, ვინც აძლიერებს საქართველოს თავდაცვის ძალებს. დღევანდელი საზეიმო განწყობა განსაკუთრებულია. იმ 800 ახალწვეულისათვის, ვინც ქვეყნისა და ერის წინაშე დღეს აქ დადო სამხედრო ფიცი. წარმატებები თქვენ. მინდა განსაკუთრებული მადლიერება გამოხატო ჩვენი სამხედროების ოჯახების მიმართ, მშობლების, მეუღლეებისა და შვილებისადმი, რომლებიც ყველაზე მძაფრად იზიარებენ მათი ოჯახის წევრის ამ საპასუხისმგებლო არჩევანს. ყველაზე მეტად გრძნობენ სამხედრო სამსახურთან დაკავშირებულ გამოწვევებსა და რისკებს და ყოველდღიურად უდიდესი გულშემატკივრობით უდგანან მათ გვერდით. სწორედ ოჯახია ის მტკიცე და საიმედო საყრდენი, რომელიც ამაგრებს ჩვენს ჯარისკაცებს ამ რთულ და ღირსეულ პროფესიაში. მტკიცე და მზრუნველი ოჯახი ჯარისკაცისთვის არის მისი რწმენის, სიმტკიცის და გამძლეობის ყველაზე დიდი წყარო. ბატონებო და ქალბატონებო, 35 წლიან ისტორიაზე და გამოცდილებაზე დაყრდნობით საქართველოს თავდაცვის ძალებისათვის მნიშვნელოვანია მუდმივი განვითარება. იგი უნდა ტრანსფორმირდეს მაღალტექნოლოგიურ მობილურ ძალად, რომელსაც შესწევს უნარი შეაკავოს აგრესია. ეს კი მიღწევადია მხოლოდ გააზრებული, თანმიმდევრული და გეგმაზომიერი ნაბიჯებით. ხელისუფლება ძალისხმევას არ იშურებს, რომ ჩვენს ჯარს ჰქონდეს სათანადო აღჭურვილობა, დაინერგოს თანამედროვე ტექნოლოგიები და გაუმჯობესდეს სამხედროებისა და მათი ოჯახების სოციალური პირობები. ქართველი სამხედროების პატრიოტიზმსა და მონდომებაზე, სიმტკიცესა და სიძლიერეზე დაფუძნებული სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერილი ქართული ჯარი არა მხოლოდ ჩვენი სამშობლოს დაცვის გარანტიაა, არამედ ეროვნული ღირებულებების ძლიერი კერაა. მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს ხელისუფლებას, საქართველოს პრეზიდენტს, უმაღლეს მთავარსარდალს მიხეილ ყაველაშვილს, პარლამენტის თავმჯდომარეს შალვა პაპუაშვილს, პოლიტიკური გუნდის ლიდერებს და ყველას, ვინც მხარს უჭერს თავდაცვის ძალების განვითარებას. განსაკუთრებული მადლობა პირადად პრემიერ-მინისტრს ირაკლი კობახიძეს იმ დამოკიდებულებისათვის, რომელსაც ის იჩენს ქართული ჯარის მიმართ. ბატონო ირაკლი, თქვენი თანადგომა და მუდმივი ჩართულობა ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია და უმნიშვნელოვანესია თავდაცვის ძალების გაძლიერებისათვის და ქვეყნის უსაფრთხოების გამტკიცებისათვის. თქვენი მხარდაჭერითა და მონიჭებული მანდატით ჩვენ კიდევ უფრო გავაძლიერებთ თავდაცვის ძალებს და მის შესაძლებლობებს. მოგეხსენებათ, ჯარის განვითარებისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს სამხედრო ხელმძღვანელობის როლსა და პროფესიონალიზმს, რადგან სწორედ მათი ცოდნა, გამოცდილება და მიღებული გადაწყვეტილებები განსაზღვრავს ჯარის ქმედითობის ხარისხს. მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურს, გენერალ-ლეიტენანტ გიორგი მათიაშვილს, რომელიც თავდაცვის ძალების 35 წლიანი ისტორიიდან 32 წელია ერთგულად ემსახურება ქვეყანას, როგორც ჯარისკაცი. ასევე 32 წელია ქვეყანას ერთგულად ემსახურება ჩვენი გენერალური შტაბის ხელმძღვანელი გენერალ-მაიორი ჯონი ტატონაშვილი. მადლობა თქვენ მსახურებისთვის. ეს ადამიანები კეთილსინდისიერებისა და მაღალი პასუხისმგებლობის მაგალითია ყველასათვის. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო მეთაურის მოადგილეებს, მინდა მადლობა გადაუხადო გენერალურ შტაბს, მინდა მადლობა გადაუხადო სარდლებს, ბრიგადის მეთაურებს, ბატალიონის მეთაურებს დაუღალავი შრომისთვის და დაკისრებული მოვალეობის პირნათლად შესრულებისთვის. კიდევ ერთხელ ყველა სამხედროს გილოცავთ დღევანდელ დღეს. მადლობა ყველას, ვინც ატარებს სამხედრო ფორმას. გისურვებთ მშვიდობას და წარმატებას საქართველოს სამსახურში. ღმერთი იყოს ჩვენი ქვეყნის მფარველი. დიდი მადლობა. სიტყვა ეძლევა საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაურს, გენერალ-ლეიტენანტ გიორგი მათიაშვილს. მოგესალმებით ბატონო პრეზიდენტო, საქართველოს თავდაცვის ძალების უმაღლესო მთავარსარდალო, ბატონო პრემიერ-მინისტრო, ბატონო პარლამენტის თავმჯდომარე, ბატონო თავდაცვის მინისტრო, პატივცემულო მთავრობისა და პარლამენტის წევრებო, ბატონო გენერლებო, ოფიცრებო, სერჟანტებო, კაპრალებო და რიგითებო, მოწვეულო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო. დღეს სიამაყით აღვნიშნავთ საქართველოს თავდაცვის ძალების დაარსების 35 წლის იუბილეს. გილოცავთ ყველას სახელმწიფოსთვის ამ მნიშვნელოვან თარიღს. დღევანდელი დღე მინდა განსაკუთრებულად მივულოცო ჩვენს წვევანდელებს. სამხედრო ფიცის დადებით ისინი შემოუერთდნენ ჩვენ დიდ და ღირსეულ ოჯახს, საქართველოს თავდაცვის ძალებს. 35 წლის წინ ჩვენი სახელმწიფოს სუვერენიტეტისა და უსაფრთხოების დასაცავად ქართველი ჯარისკაცებისათვის 30 აპრილი გახდა პასუხისმგებლობის, განვითარებისა და უწყვეტი ბრძოლის სიმბოლო. დღევანდელი დღის აღსანიშნავ ღონისძიებას წლების განმავლობაში მყარ საფუძველს უქმნიდა თავდაუზოგავი შრომა,. მამაც მებრძოლთა დაღვრილის სისხლი და სამშობლოს დასაცავად გაღებული მრავალი სიცოცხლე. სწორედ ამ გზაზე ჩამოყალიბდა ის ძალა, რომელიც დღეს დგას ჩვენი ქვეყნის სადარაჯოზე. საქართველოს თავდაცვის ძალები ყოველთვის მზად არის უპასუხოს ქვეყნის წინაშე არსებულ უსაფრთხოების გამოწვევებს. ჩვენი შესაძლებლობების გაუმჯობესება დღეს აისახება მოდერნიზირებულ შეიარაღებაში, კარგად გაწვრთნილ და თანამედროვედ აღჭურვილ ჯარისკაცებში. ჩვენი მთავარი საყრდენი არის პროფესიონალი ჯარისკაცი, რომელიც ფლობს ცოდნას და აქვს საბრძოლო სულისკვეთება. ჩვენი ძალა არის განათლებულ სამხედრო მოსამსახურეებში, ოფიცრებში, სერჟანტებში, სამოქალაქო პერსონალში, თითოეულში, ვინც ყოველდღიურად ემსახურება ქვეყნის უსაფრთხოებას. წლების განმავლობაში თავდაცვის ძალების ჯარისკაცები მონაწილეობდნენ საერთაშორისო მშვიდობის უზრუნველყოფის ოპერაციებში. ჩვენ აქტიურად ვმონაწილეობთ საერთაშორისო სწავლებებში, სადაც ქართველი ჯარისკაცები მაღალ დონეზე ასრულებენ და ღირსეულად ასრულებენ მათთვის განსაზღვრულ ამოცანებს. მხარდაჭერისათვის სურს მადლობა გამოვხატო ჩვენი პარტნიორების მიმართ. მინდა ვისარგებლო შესაძლებლობით და თავდაცვის ძალების სახელით მადლიერება გამოვხატო ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობის მიმართ, თავდაცვის ძალების შესაძლებლობების გაძლიერებისა და მუდმივი მხარდაჭერისათვის. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხადო თავდაცვის მინისტრს მუდმივად გვერდში დგომისათვის და იმ ძალისხმევისათვის, რომელსაც ის არ იშურებს თავდაცვის ძალების გაძლიერებისათვის. ქედს ვიყრი ყველა დაღუპული ჯარისკაცის წინაშე, მათი ღვაწლი სამშობლოსათვის ფასდაუდებელია. დასასრულს კიდევ ერთხელ გილოცავთ თავდაცვის ძალების 35 წლის იუბილეს. თქვენთან ერთად ვულოცავ ყველა მოქმედ სამხედრო მოსამსახურეს, რეზერვისტს, ვეტერანსა და მოხალისეს. დღევანდელ დღეს განსაკუთრებულად ვულოცავ ჩვენ დაჭრილ დაშავებულ მებრძოლებს. წარმატებას გისურვებ თითოეულ თქვენთაგანს თავდაცვისა და ძალებისა და ქვეყნის აღმშენებლობის საპატიო საქმეში. გვპარავდეს ღმერთი. ქალბატონებო და ბატონებო, ვიწყებთ დაჯილდოების საზეიმო ცერემონიალს. უწყებრივი მედლებით სამშობლოსათვის თავდადებული ჯილდოვდებიან ვიცე-პოლკოვნიკი ეფნი ნოდარის ძე ქურდიანი, მაიორი ნიკოლოზ ვახტანგის ძე ასანაშვილი, მაიორი გია გურის ძე გეწაძე. მედლით თავდაცვის ძალები 35 წლისაა, მაიორი დიმიტრი ოლეგის ძე ბედინაშვილი, კაპიტანი ნიკა ზურაბის ძე გოგოხია, მასტერ-სერჟანტი გენრი გურამის ძე სიმსივე. უწყებრივი მედლებით პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის მინისტრი ბატონი ირაკლი ჩიქოვანი. ვემსახურებ საქართველოს. კაპიტანი გოგოხია. ვემსახურები საქართველოს. მაიორი ბედინაშვილი. ვემსახურები საქართველოს. მაიორი გეწაძე. ვემსახურები საქართველოს. მაიორი ასანაშვილი. ვემსახურები საქართველოს. ვიცე-პოლკოვნიკი ქურდიანი. ვემსახურები საქართველოს. მადლობთ ბატონო მინისტრო. უწყებრივი მედლებით გენერალი კვინიტაძე ჯილდოვდებიან კაპიტანი ჯემალ დავითის ძე ზაუტაშვილი, მაიორი თენგიზი შოთას ძე დავითულიანი, მაიორი თემურ მიხეილის ძე ნებუნიშვილი, კაპიტანი მიხეილ დევდარის ძე ფალაშვილი. კაპიტანი გურამ ჯოლბორდის ძე ბეროზაშვილი, კაპიტანი გიორგი რევაზის ძე ავალიანი. უწყებრივი მედლებით პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის ძალების მეთაური გენერალ-ლეიტენანტი გიორგი მათიაშვილი. მარჯვნისა, კეთ! ტანია ვალიანი. ვემსახურები საქართველოს! კაპიტანი მეროზაშვილი. ვემსახურები საქართველოს! კაპიტანი ბალაშვილი! ვემსახურები საქართველოს! მაიორი ნებუნიშვილი! ვემსახურები საქართველოს! მაიორი დავითულიანი! ვემსახურები საქართველოს! კაპიტანი ზაოტაშვილი! ვემსახურები საქართველოს! გენერალ-ლეიტენანტო. უწყებრივი მედლით გიორგი ანწუხელიძე ჯილდოვდებიან უმცროსი სერჟანტი ნოდარ ოთარის ძე ჯამბურიძე, სერჟანტი ნიკოლოზ ლევანის ძე გიგაური, სერჟანტი შალვა გურამის ძე ტატულაშვილი, უფროსი სერჟანტი რამაზ მიხეილის ძე რევაზიშვილი, სერჟანტი ტარიელი თამაზის ძე ბიწყინაშვილი, მასტერ სერჟანტი ვალერი გელას ძე ბერიანი. უწყებრივი მედლებით პირად შემადგენლობას დააჯილდოვებს საქართველოს თავდაცვის ძალების მთავარი სერჟანტი, მთავარი სერჟანტი გიორგი გოგოჭური. მარჯვნისა, კენ! მასტერ სერჟანტი ბერიანი. ვემსახურები საქართველოს. სერჟანტი ბიწყინაშვილი. ვემსახურები საქართველოს. უფროსი სერჟანტი რევაზიშვილი. ვემსახურები საქართველოს. სერჟანტ ტატულაშვილი. ვემსახურები საქართველოს. სერჟანტი გიგაური. ვემსახურები საქართველოს. უმცროს სერჟანტ ჯამბურიძე. ვემსახურები საქართველოს. გმადლობთ ბატონო მთავარო სერჟანტო. ქალბატონებო და ბატონებო, ჯარისკაცის მრწამსი. მე ვარ საქართველოს ჯარისკაცი! მე ვარ საქართველოს ჯარისკაცი! ერთგულად ვემსახურები ჩემს სამშობლოს და ჩემს ხალხს! ერთგულად ვემსახურები ჩემს სამშობლოს და ჩემს ხალხს! პატივს ვცემ ჩემი ქვეყნის წარსულს, ვინც ავაწყობს და ვიბრძვი უკეთესი მომავლისათვის. პატივს ვცემ ჩემი ქვეყნის წარსულს, ვინც ავაწყობს და ვიბრძვი უკეთესი მომავლისათვის. საქართველოს სახელით ვიცამ მსოფლიო მშვიდობასა და უსაფრთხოებას. საქართველოს სახელით ვიცამ მსოფლიო მშვიდობასა და უსაფრთხოებას. მიამაყება რომ ვარ ქართული ჯარის რიგებში და ვიცავ მის ღირებულებებს. მიამაყება რომ ვარ ქართული ჯარის რიგებში და ვიცავ მის ღირებულებებს. ყველგან და ყოველთვის დავიცავ საქართველოს დროშას და ღირსებით ვატარებ მუნდირს. ყველგან და ყოველთვის დავიცავ საქართველოს დროშას და ღირსებით ვატარებ მუნდირს. ვასრულებთ აკისრებულ მოვალეობას. არასოდეს მივატოვებ ჩემს თანამებრძოლს ომსა თუ მშვიდობაში. პატივს მივაგებ გმირებს და ქედს ვიხრი მათი თავდადების წინაშე. პატივს მივაგებ გმირებს და ქედს ვიხრი მათი თავდადების წინაშე. წმენა გამარჯვებისა ჩემი გზამკვლევია ბრძოლის ველზე. წმენა გამარჯვებისა ჩემი გზამკვლევია ბრძოლის ველზე. მე ვარ იქ, სადაც ჩემ სამშობლოს ვჭირდები. მე ვარ იქ, სადაც ჩემ სამშობლოს ვჭირდები. სამშობლოსათვის. სამშობლოსათვის. ქალბატონებო და ბატონებო, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისათვის. ღონისძიების ოფიციალური ნაწილი დასრულებულია. გთხოვთ გადაბრძანდეთ სამხედრო ტექნიკის დასათვალიერებლად.